Ильяс университет часового процесса отгонили. Эрдоган и шеф-рхеба инглисурис массовали биса протеста толгам гамму и тюрес тависхю. Мати сам сахуридан датхони шесхеб информации из гарцеле басмахуа. Могуенебит университет из хвала массовал ма электронул постазе администрации саган гамап тхлебели церили миго саац протест из гагдзеле бишем тхуаши халшекуле бисастра процессит шецхоти тему кребодне. Ильяс Сахамцифа университет из инглисурии педагоги бишесат луа сам сахурис гареше дарчне. Ахали конкурс შედეგად 150 педагогидан უნივერსიტეტში დაბრუნების შანსი მხოლოდ ერთ ნაწილს ექნება. Მართვის სისტემის ბრიტანეთის საბჭოსთვის გადაცემის შემდეგ ენების ცენტრში მხოლოდ 60 ვაკანსიაა გამოცხადებული. Მოულოდნელი იყო, ძალიან მოულოდნელი იყო ეს ჩვენთვის. Თანამშრომლობაზე იყო ლაპარაკი და უცებ გვეუბნებიან, რომ ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად ხარცი და ჩვენ გაგვანთავისუფლებენ ამ 150 მასწავლებელს. Მასწავლებლობის კანდიდატებისთვის სასურველ კრიტერიუმად CELTA-ს ერთვიანი შესავალი კურსის გავლა დასახელდა. ოფიციალური განმარტებით ეს არის პროგრამა მათთვის, ვისაც ინგლისურის სწავლების მცირე გამოცდილება აქვს ან სულ არ აქვს ასეთი გამოცდილება. Მასწავლებლები ამბობენ, რომ CELTA-ს აღების მთავარი სირთულე მისი ფასია. Ღირს ღირებულება CELTA-სი 1000 ევრო. Ეხა იმ ხელფასით, რასაც ჩვენ ვღებულობთ 1000 ევრო, ნუ ეს ცოტა წარმოუდგენელია. Პრობლემა არის ზაფხული, ეს არის ჩვენთვის მკვდარი სეზონი. Აქ არიან მარტოხელა დედები, აქ არიან ხალხი, რომლებმაც ბანკიდან აიღო ვალი და ეგონა, რომ 4 წლის განმავლობაში ამას დაფარავდა. Მასწავლებლები ამბობენ, რომ ადმინისტრაციასთან სიტყვიერი შეთანხმების შედეგად წლის განმავლობაში გამომუშავებული თანხის ნაწილი ზაფხულში უნდა აეღოთ, თუმცა უნივერსიტეტმა პირობა არ შეასრულა. Ფეს სიტყვიერის შეთანხმებები გარცელებს კონტრაქტი. Კონტრაქტი ითვალისწინებს კონტრაქტის შესყვეტას. Ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ რეორგანიზაცია სწავლების ხარისხის ამაღლების მიზნით მიმდინარეობს. Სანამ ბრიტანული საბჭო არ წარმოადგენს თავის, ასე ვთქვათ, თავის კონტინგენტს, არა, ჩვენ ბუნებრივია ვალდებულებას შევასრულებთ იმ მასწავლებლების წინაშე, რომლებიც არიან. Იმ შემთხვევაში თუ ვიღაცამ არ გაიარა, ან ვერ გაიარა, ან არ მოისურვა, ხო, ახლა ბუნებრივია მას კონტრაქტი შეუწყდება კანონით დადგენილი წესით. Ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის აღებული ვალდებულებები ამ ხალხის წინაშე აქვთ და ისინი აღიარებენ, რომ ეს ვალდებულებები ძალაში რჩება. Ამ ვალდებულების თანახმად 3 წლის განმავლობაში და ზოგ შემთხვევაში 4 წლის განმავლობაში ეს ხალხი უნდა იყოს პედაგოგები. Მეცხრე არხი ბრიტანეთის საბჭოსაც დაუკავშირდა, სადაც გვითხრეს, რომ პედაგოგებსა და უნივერსიტეტის ადმინისტრაციას შორის გაფორმებულ ხელშეკრულებებთან დაკავშირებით კომენტარს ვერ გააკეთებენ. თუმცა შესაბამისი კვალიფიკაციის არცერთ პედაგოგს გათავისუფლება არ ემუქრება.